მინდა დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო ჩართვა. და ამ ვიდეო ჩართვაში მინდა ვილაპარაკო არც ისე დიდად უცნობ მოვლენაზე, ეგენ დიდი ხანი ერთად ხარხვალებენ, მაგრამ ეს უსინდისო ყველანაირი მორალის გარეშე მცხოვრები კაცი, ბიძინა ივანიშვილის თოჯინა, ალიკო ელისაშვილი გაერთიანდა ცნობილ მევახშესთან ქართველი ერის სახლების გამყიდველთან და უამრავი ემიგრანტის ემიგრაციაში როგორ გითხრათ გაყრის მთავარ მოტივატორთან მამუკა ხაზარაძესთან. მამუკა ხაზარაძე ახლა ძალიან ხამსობა იქნება ყველას რომ გიყვეთ ვინა. მე მინდა რომ მოკლედ შევეხოთ ამ მოვლენებს, რასაც ქვია ეს კონკრეტული შემთხვევა რა. თითქოს და არავინ არ ელოდა რა, იმიტომ რომ ძალიან რადიკალური პოზიციები ჰქონდათ, ძალიან განსხვავებული ტიპები იყვნენ, მაგრამ უცებ აღმოჩნდა რომ არ არსებობს არანაირი მორალი. მთავარი მოტივატორი ამ ყველაფრის არის ბატონებო ფული, რომელიც ჯოჯოხეთს ანათებს და ფული, რომელიც ამ შემთხვევაში გააჩნია მამუკა ხაზარაძეს. თქვენს ყურადღებას მივაპყრობ ერთ პატარა საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყველას გვქონდეს ამაზე სწორი შეხედულება რა. ვინ ვისთან ერთიანდება და ვინ ვისი საჯდომიდან გამოდის რა. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მე მივა სიტუაცია იქამდე, რომ ჩვენ ამოვხდებით ქართველი ერი ძალიან მძიმე პოლიტიკური რეალობის წინაშე და მოგვიხდება ამ ცოდვების გამო ჩვენ შვილებს მოუხდება გადაიხადოს საფასური. და ეს ის ადამიანებია, რომელიც ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ აქტივიტეტს იჩენს, ან რაღაცნაირად იჩენდა და გვარწმუნებდა, რომ აი ესენი არიან ყველაზე დამოუკიდებელი, ყველაზე სუფთა, ყველაზე წმინდა ხალხი, რომელიც ხელითაც კი იბრძვის პარლამენტში საკუთარი სამშობლოს ისტორიული ღირებულებების დასაცავად და აგერ თურმე რუსები არ მოწონს იმას ალიკო ელისაშვილს და ხელით დაარტყა მდინარაძე დიდი ნაბიჯვარი მაგაზე ხა ნაცების დროს დაპროკურორი ნაძირალა მე გაკოცებული, ნუ რა ვიცი მაგაზე ახლა სალანძღავად სიტყვები არ მეყოფა, მაგრამ აი ასპირალი ბრუნავს რა ამ ტაქტს მინდა კარგად დავაკვირდეთ ყველა რომ შევხედოთ და ვიცოდეთ რომ მეორე და მესამე აღარ შეგვეშალოს რა, კარგად რომ ვიცოდეთ ვინ არის ხაზარაძე. ვინ არის? აი გეკითხებით ნებისმიერ თქვენ გავს ვინ არის ხაზარაძე. ხაზარაძე არის საბჭოთა სტუდკავშირში კგბ-ს კადრი. იქ რა არის ილუზიებიდან ბევრი გამოვიდეს, ვინც არ იცის როგორ იმართებოდა საბჭოთა უსაფრთხოების სისტემა, შემიძლია მე ბევრი რამე მოუღო და ახლა ვისაც ჩემი არჯერა შეუძლია წაიკითხოს. და საბჭოთა კონტრდაზვერვა ჯარში და პოლიციაში ნაკლებად ეძებდა აგენტურას, ეძებდა სტუდენტებში დასაყრდენ ძალას. და ერთ-ერთი მათგანი იყო მამუკა ხაზარაძე, რომელმაც ხელი დაარტყა მერაბ კოსტავას. ეს როგორც აქტი, შემდგარი ფაქტი. და ეს ნაბიჯვარი ალიკო ელისაშვილი თუ რუსებს ებრძვის, რუსების ტრაქში ზრდება, ძალიან მარტივი შეკითხვა არის ეს. მაგრამ რა თქმა უნდა, ამას არც მისი 1%-იანი პარტია არ გასცემს ხმას და არც მისი ანასხლეტები. რეალობაში მამუკა ხაზარაძის უკანალში მძრომი კიდევ ერთი ჭია, აი ეს ელისაშვილი არის ქართული ოცნებასთან კოლაბორაციულ ძალად წარმოდგენილი ტიპი, რომლის გვერდზეც არის ვიღაცა იოსელიანი, აი დღეს რომ თავს სახალხო დამცველად ასაღებს და რაღაცა მამაძამობს რაღაცას. ულახდილად გეტყვით, რომ თვითონ არის სოლიდური ქონების მფლობელი, აგერ მის აქციაში უზარმაზარი ჰესი უკავია იოსელიანის მამამ თავის დროზე კუპონებში იყიდა, კუპონებში ნაყიდ ქონებას კი არა, იმას არ შეგარჩენდნენ, თუ ჩახვიდა უშიშროების ამსახველი, რომ შენ არასწორად ქონდა რამე ნაყიდი და მე ნუ რა გააკეთა ელისაშვილმა პირველი თავისი კადრი დაანიშნია სახალხო დამცველად იქ და შემდეგ რაც გააკეთა ეს იყო, რომ მისი დიშვილი შეგზავნა იქ სამუშაოდ კი. ალიკო ელისაშვილმა პირველი სახელმწიფოებრივი ნაბიჯი გადადგა ის, რომ მის თანაპარტიას თანამდებობაზე დაანიშნია მისი დიშვილი. ეს სულ
სულთელი მისი სახელმწიფოებრივი შეგნება და მიდგომა ახლა გინდა მოგწონდეთ, გინდა არ მოგწონდეთ, ეს არის ის რეალია, რომელსაც თქვენ ან დაინახავთ, ან უბრალოდ ამას ვერ დაინახავთ. რა ეს ჩემი პრობლემა არ არის. უბრუნდები ისევ და ისევ აი ამ საკითხს, რასაც ქვია ილისაშვილის შეერთება ხაზარაძესთან, მინახავს ხაზარაძეს აი ქაშენ კიკო თუმანი და გეიღადება ასე რომ იმებიან. ჩემოკარგებო რა ანა დოლიძე თინა ხიდაშელის დროს თავდაცვის მინისტრის მოადგილე რო იყო ყველაზე საზიზღარი ადამიანი მე შემიძლია ახლა გითხრათ პირდაპირ ეს ადამიანი ვინაა ეს ადამიანი ჩვეულებრივ მუშაობდა რუსეთის მეცამსახურზე და რუსეთის არმიის სასარგებლოდ ქართული ჯარის წინააღმდეგ ჰააგაში აგროვებდა მასალებს და მე რუსეთმა ეს ჰააგაში გამოიყენა ჩვენს წინააღმდეგ რომ თურმე ჩვენ ქართული ჯარისკაცები გენოციდს ვახდენდით იქ ოსების. აი ესეთი საქმეებში იყო ჩაძირული ანა დოლიძე. ეს ნაძირალა ქალი. და ხიდაშელის დროს მე თავდაცვის მინისტრის მოადგილე გახდა და იქედან ჯარში ხელს უწყობდა რომ ქართულ ჯარში მეჩეთები გახსნილიყო და ქართულ ჯარში შემოქონდა უთანხმოება თუ არა მე მუსულმანურ სარწმუნოებასთან, როგორც სარწმუნოებასთან დიდი პატივისცემით არც ერთ მორწმუნესთან მე არ მაქვს არანაირი პრობლემა და პრეტენზია. უბრალოდ ესენი ცდილობდნენ ამ საკითხზე პროვოცირებას. ვის ემსახურებიან ეს ადამიანები? ვინ აშკარა არა, ვინც ურიცხავდა ხელფას, ვინ ურიცხავდა ჰააგაში ქართული ჯარის წინააღმდეგ რო შეაგროვა ანა დოლიძემ მასალები და დადო ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ, ჩვენი ჯარის წინააღმდეგ, ვინ ურიცხავდა? ურიცხავდა რუსეთის ფედერაცია. ის მე ვიცით რა არის, მე მინდა რომ სწორად დაინახოთ რა. რუსეთი არის ძალიან დიდი სახელმწიფო და აქ თავისი გეოპოლიტიკური ინტერესები და ის ბევრ ანა დოლიძეს იყიდის და ბევრ ილისაშვილს იყიდის და ბევრ ხაზარაძეს იყიდის. და ბუნებრივი ფაქტი არის ეს, იმიტომ ეს მისი სახელმწიფოს ამოცანაა. შენი მოქალაქე რო აგერ და პატრიოტად თავს გისაღებს. ხო უნდა ვიცოდეთ ელემენტარული ვინ არის. გაოცებული დავჭერ რომელ ევროპულ ღირებულებებზეა ლაპარაკი საფრანგეთმა ორ ოფიცერს აქ მოგვანიჭა პოლიტიკური თავშესაფარი დაახლოებით 1 წლიანი შუალედებით რა ჯერ ჩემი საქმე იქნა განხილული და მე ლევან კობაიძის საქმე იქნა ამ ქვეყანაში განხილული რა ხო და ისი თქვა მინდა იცი მოგვანიჭა რის საფუძველზე იცი თინა ხიდაშელის და ანა დოლიძის მიერ გაკეთებული დესტრუქციის შემდეგ როდესაც ჩვენ შეერაღებული ძალებიდან გამიკეთდა დევნა და გამიკეთდა როგორი მოტივებით გვიჭერდნენ არაფრის გულისთვის იმის გულისთვის რომ თქვით რომ მცირეწლოვანი ბავშვები შეიტყვეს ბაზაზე აწამეს რაღაცა არნახული მეთოდებით სადიზმი გამოავლინეს და შემდეგ თინა ხიდაშელმა ეს ფაქტი დამალა იმიტომ რომ ჩემიო იმიჯიო არ მინდოდაო რომ ამ ყველაფერთან ერთად შეწირულიყო რა და ეს დანაშაულიო ესო ფაქტად უნდა დარჩენილიყო და თურმე ჯარისკაცი და ოფიცერი ქართული ფორმით ამაზე არის ხელმომწერი რა და მე მაგალითად ვერავდექი და შვილებს ვერ მოუტანე სახში შავი პური და ვერ ვაჭამე და ვერ დადექი მეორე დღეს სამწყობრო მოედანზე და ვერ თქვი რა ბავშვებს რო ამას უკეთებს მე იმ კაცის გვერდზე უნდა ვიბრძოლო ეს არის რეალობა სადა ხარ ახლა ალეკოელისაშვილი რა არის ის საგინებელი კაცი ხარ აბარა ხარ საგინებელი ხარ ყოველ დღეს ყველა მიმართულებით საგინებელი ადამიანი ხარ იმიტომ რომ ვაჭრობ საქართველოს ისტორიით ვაჭრობ ჩვენი კულტურით ვაჭრობ ჩვენი ღირებულებით ქმნი ილუზიურ ფანტომს რომ ვითომ ჩვენი მტრის პირველი მოწინააღმდეგე ხარ რა უკრაინაში მიდიოდი გასასეირნებლად ვითომ უკრაინა შენთვის ამოსავალი წერტილი და ამ დროს პირველი ნაბოზურის ხაზარაძის ჯიბეშიზი ხარ და აკეთებ ყველაზე მიუღებელ ნეპოტიზმს ყველაზე მიუღებელ სითახსირეს როცა შენ ამის საშუალება მოგეცემა მე გეუბნები ამას ფაქტებით ეხლა მე იცი რა არის დავდექით აქედან და სერიოზული კრიტიკის ქვეშ მოვაქციეთ ჩვენ ეს თვითონ აი ამ ნაძირლის დიშვილი და ძალიან უმძიმდა რა მე ელისაშვილს მე განცხადება დააწერია და უკან გამოაბრუნა მისი დიშვილი მაგრამ ეს ხომ თვითონ იმ რეალობას არ ცვლის მაგარი გააკეთა და ვერ შეცვლის ერთი პატარა მოტივის გამო იმიტომ რომ ჩვენ აი პოლიტიკური ცხოვრება რა არის იცი ადამიანი როდესაც შედიხარ და გიჩნდება იმის ამბიცია რომ შენ საზოგადოებრივი მმართველობა განახორციელო და იზრუნო საზოგადოების კეთილდღეობისთვის ესეთი მომენტია რომ შენ უნდა იყოს სუფთა ადამიანი ეს არის ვალდებულება ყველასთვის ვინც პოლიტიკაშია ვისაც აქვს ხელი მოწერილი იმაზე რომ ადამიანთა ბედით უნდა მოახდინოს
ქვეყნის სწორ გზაზე დაყენება, იმიტომ პოლიტიკაში როცა ხარ, შენ შეიძლება მიიღო ხვალდაზე ომში ჩართვის, ან ომში არ ჩართვის, ან საბედისწერო გადაწყვეტილებები შენ კანონთან გიწევს ურთიერთობა. შენ გამომდინარე აქედან ხდები ადამიანი, რომელიც ხელს აწერ ამ ყველაფერს და პასუხისმგებელი ხდები ამ საქმეზე. ვინ არის ალეკა ალიკოელიშვილი არის ასეთი კაცი? თუ ვინ არის ისა ხაზარაძე არის ასეთი კაცი? თუ ვინ არის ქართული ოცნების ყველაზე დიდი ალიკოელისაშვილზე დიდი სიზღრეც ახავს მაგალითად ქართულ ოცნებას. მე გეტყვით რა ისა გირჩი აი ეს გამოსწირებული იაგო ხვიჩია და ეს თავფალოსა ქართულად მაპატიეთ თავყლექვია მაგას. ვიღაცა იქ მეგრელიშვილი. ამას აი ამ ტიპებს რო შეხედავ რა, არც არის საჭირო რაღაცა სერიოზული დრესკოდი, უბრალოდ რო გახედავ პირდაპირ შეგიძლია თქვა, რომ ესენი რას წარმოადგენენ. ამადა პოლიტიკაში კი არა ჩვეულებრივ ყანის მწკრივში გლეხი ორ იმას არ ჩააბარებდა, ორ მწკრივს, ორ ბატს კი არა. იმიტომ რომ ესეთი ტიპები რომიც ეს ამარგლავად ყანა გამოჩეხავენ კულტურას და დატოვებენ გლეხის შრომას არმად. ესენი არიან ყველაზე უსარგებლო ადამიანები რა, არიან ეხა ადამიანია და გაჩნდა და იმის მოკვდინების და მოკვლის უფლება არ აქვს, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ასეთ არამს და ესეთ ბუგანოს შენ უფლება მიცე შენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობა მოსპოს. რაღა ყველა სამ პარლამენტში უნდა გაქცევა ბიჭო. თუ ასეთი მაგრები არიან, დაიბრალონ, აგერ ქირურგობა შევიდნენ საოპერაციო მაგიდაზე და 3 წუთში მოკლავენ კაცს და გამოვა იქიდან და დაიჭერენ, მაგრამ არა ქირურგობა არავის არ უნდა. ამათ უნდა სახელმწიფოს მართვა, ამას უნდა სათავეში ჯდომა, ამას მაგარი ტიპობა უნდა. აი ესაა მთელი უბედურება. ახლა ვინც მიყურებს, ყველას ვთხოვ, რომ მოიწონოს და გააზიაროს ეს გვერდი, იმიტომ რომ ინფორმაციის გავრცელების პრობლემა ნამდვილად მდგომარეობს რა. ამიტომ მოიწონეთ და გააზიარეთ ეს გვერდი. ჩემი თხოვნა იქნება ასეთ. დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტი არის. და აქედან მინდა ვთქვა, რომ ამ გაერთიანებებზე ვილაპარაკო, რომელიც ამ წინასაარჩევნოდ არის მხოლოდ და მხოლოდ ფინანსური აყალბაყალის თემა და მეტი არაფრის რა. ალეკო ელისაშვილის პარტიას მილიონობით ლარი აქვს უკვე მიღებული ბიუჯეტიდან. ანალოგიურად, რაც უნდა ხაზარაძეს ბიუჯეტიდან რამის მოპარვა და მითვისება, ისედაც შეჭმული აქვს ამდენი ფული ხალხის და გამოყრილი ყავს სახლიდან და პროცენტებში აქვს გაყიდული ნაღიდი და გაყიდული მთელი საქართველო. ამ ნაბიჯვარს ხო? იქეთ ანადოლიძეს მთელი თავდაცვის სამინისტრო აქვს შეჭმული და აი იქეთ ვინ ხვდება იმ ანადოლიძეს იქ იმ ხაზარაძის ბუნაკში იგივე დავით უსუფაშვილი. მე რა არის იცი კაცებზე მაქვს საერთოდ ლაპარაკი. ესენი არიან მამრობითი სქესის არაკაცები. მე ამათ ესე დავარქვი თორე გულახდილად გეტყვით ამ უსუფაშვილს მე პირადად ვიცნობ შევხვედრი ვარ რომ ამ უსუფაშვილს მისაუბრია ამ უსუფაშვილთან და გავიხსენებ მასთან ერთ-ერთ შეხვედრას როდესაც არმიიდან მისმა ცოლმა პოლიტიკური დევნით გამომიშვა შემთხვევით შემთხვევა ქუჩაში მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყო ეს უსუფაშვილი და შემომეგება და ამას ეგონა ახლა ჩვეულებრივი მოქალაქე ვიყავი და აბა ბატონო დავით თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე ხართ და რა კარგია რომ თქვენ სპალნაში წყდება ჩვენი ქვეყნის ბედი და შენი ცოლი რომ თავდაცვის მინისტრია და შენ რომ პარლამენტის თავმჯდომარე ეგონა რომ ასეთ როგორც ჩვევიათ რა ეს თალიფინი ენის რა ამ ნაძილებს გავაჩერე და უთხარი რომ შენი ცოლი არის ბოზი ჯერ ნებისმიერ ქართველ კაცს ეს რო უთხრა მნიშვნელობა არ აქვს მის თანამდებობრიობას რა გაგაჩერებს და პასუხს მოგთხოვს ამას ბიჭო მისი ოჯახისთვის ღირსება ვერ დაუცვი ჯერ აღირსება უნდა დაეცვა თინახიდაშვილს და უსუფაშვილის ღირსება სად გააჩნია მაგრამ მე გიყვები თვითონ შემდგარ ფაქტს რა წადი მიხედე მე უთხარი ეს თავისი ხელის ბიჭები რომ საკუთარი სარეცლის სიამოვნების მიხედვით რომ დააწინაურა და გახადა ზოგი პოლკოვნიკი ზოგი ვიცე-პოლკოვნიკი მართლაც ასე იყო კაცო არ უმალავ არაფერს ეგეთ ნიკა აგლეძე ვინც იყო ვინც იცის ვინა რას წარმოადგენს შეერაღებული ჯარში და არაფრით გამორჩეული ტიპი თანამდებობას დააწინაურა იმიტომ რომ ამ თინახიდაშეს წყნავდა მაპატიეთ რა აი ეს იყო ერთადერთი დამახასიათებელი ნიშანი ამ ტიპის თანამდებობას დააწინაურდა როცა თინახიდაშვილი თანამდებობიდან წავიდა ის მეორედ მოაძვეს თანამდებობიდან და გადააგდეს როგორც ხელის ბიჭი და იმას პრეტენზია არ ქონია ამას არა პრობლემა იმაში კი არ მდგომარეობს მე ნამდვილად არ მაინტერესებს დავით უსუფაშვილის ცოლს ვინ მოწყნავს ეს ჩემი ინტერესი არ არის რა უბრალოდ როდესაც თავდაცვის მინისტრი ხარ როდესაც ჯარი გიყურებს როდესაც არმია გაკვირდება და შენ ასეთ რაღაცას კადრულობ
ხო, მაშინ ხდება ეს საჯარო და საზოგადო განხილვის თემა რა. როდესაც 40 ოფიცერი, უმაღლესი რანგის ოფიცერი მაგიდაზე სხედან განხილვის მაგიდაზე და თავდაცვის მინისტრიც ზის და ამ დროს შენი საყვარელი მწვნელი ეს აგლაძე რო ადგება და შენ ტუალეტში შევა და იმიტომ რომ ასე ყლე დარეკოს შენ ტუალეტში მინისტრი ესეთი რაღაცა ჯარში არ ხდება რა. მაპატიეთ ასეთი ძიმე ტერმინოლოგიისთვის, მაგრამ ჯარში არსებობს ესეთი ფორმა, რასაც ქვია სუბორდინაცია რა. სუბორდინაცია არსებობს. და ჯარისკაცმა კი არ მით უმეტეს ოფიცერმა იცის თავისი ადგილი, ჯარისკაცმაც კი თავისი ადგილი იცის. იქ ჭიქა ისიც კი გათვლილია წესდებით სად უნდა დაიდოს. და როგორი უნდა იყოს ზომა, თუ ჭიქას გამოაბამენ, მაგალითად ძაბს, რომ მიაკრან ეგერ იმაზე, კრანზე, ონკანზე, მაპატიეთ რა. ხო და აი ესეთ რაღაცას რო უყურებს ჯარი, ხო? ეს არის ტრაგედია, ეს არმიის ნგრევა და ესეთი მოღალატეები დღეს ერთიანდებიან და დოსტოევსკის სიტყვები მახსენდებაო, ხეს ნაძირლები რა მარტივად ერთიანდებიანო რა. ჯერ ერთმანეთს აგინებენ, ჯერ ერთმანეთს მოსაკლავად იმეტებენ და მერე ერთად ერთიანდებიან. რა მარტივია ცხოვრება. ძალიან მარტივია ხო ცხოვრება. ამაში ახლა არც ხაზარაძეა დამნაშავე. ესენი რო კიკუები არიან და არც ვინც ხაზარაძეს თავის დროზე ფული მისცა. ადამიანებს ეს იუდური სული თვითონ ამათში ცხოვრობს იუდა არ გაგუდულა. იუდას მოღალატეობრივი ბუნება ქრისტეს გაცემის დღიდან გადმოდის თაობიდან თაობაში და ეს სული არჩევს იუდას მაგვარ მოღალატებს. აი ეს მინდოდა სულ მეთქვა ჩემო კარგებო რა. ეხლა მოდი რა გადავინაცვლებ აი ამ ფრონტზე და მინდა მითხრა რა, მინდა უთხრა აი ბოგანოს, რომელიც ხაზარაძის ბუნაგში თავს ძალიან აყვავებულად გრძნობს რა. თქვენი ყოფა, თქვენი ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ერთობა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ფულს ეფუძნება და არა იდეას რა. საცოდავი, არანაირი პერსპექტივა მას პოლიტიკური არ გააჩნია. არანაირი ღირებულება, ვითომ რომელსაც თქვენ წერთ და გეგმის სახით დებთ და ავი 1000 რაღაც იდიოტიზმს აკეთებთ რა, მაგი არ არის პოლიტიკა, მაგია ჩვეულებრივი ბანკირის ჩანაწერები. რო თითქოს ხალხს რაღაცა შესთავაზებენ. არა, კოცები რო ვერაფერს ვერ თავაზობენ საზოგადოებას და კოცები რო ნოლები არიან, მე დღეს ამაზე არ ვლაპარაკობ. მე ვლაპარაკობ იმაზე, რასაც თქვენ აკეთებთ, რას გავს ეს. ეს გავს უბრალოდ ტრაკის თამაშს. როგორც ყოველთვის და სხვანაირად რო არ შეიძლება რო ყოფილიყო. აი ესეთი მომენტია ეს. მეტი არაფერი რა, როდესაც ესენი გაშლილები იყვნენ, ელისაშვილი არის ხო ხაზარაძეს რო წამოვარ და შენ დააქციე ქვეყანა და შენ გააუბედურე ყველა და შენ გაუყიდე ქართული კაცს სახლი და ახლა მივიდა ღელი ჩამოვარ და ტრაქზე აკოცა. რა მარტივად ერთიანდებიან ესენი, რა მარტივია ამათში თანხმობის მოძებნა რა. ძალიან აი რა არის, იცი, მე ვინც არ უნდა მოვიდეს საქართველოს სათავეში. მნიშვნელობა არ აქვს და იჯდეს იქ ხო? ღარიბაშვილი იქნება, ეს იქნება კობახიძე თუ ვინც არ იქნება ხო? აი, როდესაც ხვდები რა, შენი ქვეყნის სახელით რომელიმე წარმატებული ქვეყნის ლიდერს ხვდები ხო? აი, მნიშვნელობა გინდა ამერიკის ლიდერს ხვდები, თუნდაც რუსეთის ლიდერს ხვდები, თუნდაც რომელიმე ევროპული ქვეყნის ლიდერს ხვდები და ის იცნობს შენ პირად ბიოგრაფიას, ვინ ახარ შენ და როგორი პოლიტიკური ცხოვრება გაქვს გავლილი შენ და რას წარმოადგენს შენი პოლიტიკური ფსიქოტიპი და ამ ძლიერ სახელმწიფოებს აქვთ სტრატეგიული დაზვერვის ელემენტები და ისინი აუცილებლად წინ და წინ საკუთარ პოლიტიკურ ლიდერს თავასობენ ამ ანალიტიკას და რო კითხულობენ რა ეს ვიღაცის ჯიბის ბიჭი ეს ტრაგის მოთამაშე ეს რაღაციდან ჟურნალისტარი და მერე ბიძინა ივანიშვილთან გარიგებული პოლიტიკაში მოსული ნავაჭრალი გათახსირებული ტიპი და არ გიყურებს სერიოზულად რა. აბა შენი ქვეყნის სათავეში ყავდეს იდეისთვის მეომარი დისიდენტი. აბა შენი ქვეყნის სათავეში ყავდეს ისეთი ძლიერი ადამიანი, რომელიც დისიდენტის თავისთავად ნიშნავს იმისთვის, რომ ერთხელ მაინც უნდა იყოს დაკავებული რა, ბრძოლებისთვის, პოლიტიკური იდეებისთვის რა. აბა შენი ქვეყნის სათავეში ყავდეს ადამიანი, რომელიც ნამდვილად დგას ხალხის გულისთვის ნებისმიერ წინაღობასთან. აბა როგორ დაგიდგება ის იქიდან. რო ეტყვიან მას, რომ ნებისმიერ მოლაპარაკებაზე მას უზის ლიდერი.
რომელმაც იცის საკუთარი ხალხი, მოდის საკუთარი ხალხის გულიდან. აი ეს არის. ეხლა რა არის, იცით? პრობლემა იმაში კი არ არის ბოლომდე, რომ მანდამაინც ხაზარაძე და ელისაშვილის ერთობა აშფოთებს ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ბედს და მომავალს. არა. უფრო აქეთაც მე თქვენ უფრო არ ეს გეტყვით რა, თავს რო კონსერვატორებს უძახიან ეს ქართული ოცნების კონსერვატიულ იდეაზე მოთამაშე მეტრაკეები. ვინ? ირმა ინაშვილი, თარხალმოურავი, ვიღაცა გოშია, მორგოშია და მახარაძე. აი ეს საპატრიარქოს ფეხის ბიჭი ჩაჩუა, ნარკომანი, აი ეს ტიპები, რომლებიც ერთიანდებიან იმის გულისთვის, რომ რაღაცა გავლენა მოითავონ ხელში. და მე ქართული ოცნება ამათ ეუბნება რა, აგერ ახლა ჯიგრებო თქვენ გაათამაშებთ სათანადო დონეზე ტრაკს, გადალახავთ ამ 5%-ს, მე თქვენში უფრო მეტ ფულს ჩავდეთ და თუ ვერ გადალახავთ, მე იმაზე დაბალი ტიპები არ მჭირდება, ვიდრე მყავს რა. მაგრამ ვითარება დგას ძალიან მძიმე ქვეყანაში, აი ახლა შევეხები იმ ფაქტსაც რაღაცა გამოძიება რო დაიწყეს თვითონ სახელმწიფო დამხობასთან დაკავშირებით, მაგასაც შევეხები, მაგრამ უფრო მოგვიანებით უფრო და წინარე მინდა რომ განვიხილო ეს ფაქტი. არანაირი სხვაობა არა ხაზარაძის ერთობასა და ინაშვილის და თარხალმოურავის და თავისი ბოგანო ხალხის იმაში რა ქვია ერთობაში. არანაირი იდეასთან ახლო ამ ხალხს ერთმანეთთან არ გააჩნია, არც მახარაძესაც, მორგოშიას არა, მილიონერები გახდნენ ბიზია. ერთსაც და მეორესაც, მეორე ჯგუფებს, ამ ჯგუფებს, კლანებს აქ მხოლოდ და მხოლოდ ერთი საერთო ქართული კონების და ქართული საზოგადოების ნაღვაწის მითვისება. აი მაგალითად მორგოშია ვინ არის, გადახედეთ ვინ არის რა. ერთლარად აქტივს ქართული მიწები ნაღიდი. გადახედეთ ხაზარაძეს ვინა, ჩვეულებრივი ბარიგა მილიონერი, დედამოთხნული, რომელსაც აქ ქართული ხალხი ნაძარცვი. გადახედეთ ვინ არის ღარიბაშვილის გვერდზე, ვიღაც ჩაჩიბაია, რომელსაც ერთლარად აჩუქა სააკაშვილმა კოჯორტაბახმელაში მილიონებად ღირებული მიწები. ეს ხო ჩვეულებრივი შემთხვევითი მოვლენები არ არის ჩემო კარგებო. ეს ამათ აერთიანებთ, ცოდვა აერთიანებთ. ცოდვა როგორ იცი? იმნაირი კი არა კუდიანი ჯაღმაიძე როგორ იცი იქიდან საპატრიარქოდან. ეს ცოდვაა და გინდა თუ არა მე ვარ წმინდანიო, არა, ღმერთს ვინ ეკითხებაო. აქ სხვანაირი თემა სისუფთავეზეა ლაპარაკი. ადამიანებში არ არსებობს იდეის სიწმინდე, იდეის სიმართლე არ არსებობს. არ არსებობს სისუფთავე არ არსებობს. და ჭუჭყია ამათი ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში ეკლესია, რომელსაც ესენი იძახიან რომ ეკლესია და ვიღაცა გამოვა და იტყვის მე შენ ეკლესიის მტერი ხარ, როგორ ვარ მე ეკლესიის მტერი, როდესაც ქრისტე თავის დროზე, აჯერ კიდე პირველ საუკუნეში, სანამ ჯვარს აცმევდნენ უფალს, ხელი დაარბია ესეთი ნაძირლები იმის გულისთვის, რომ ამით შემისახლიო სავაჭრო ცენტრად გადაგიქცევიათ. რა, ამათ არა აქვს გადაქცეული სავაჭრო ცენტრად? არა აქვს საპატრიარქოში ჩაბუდებულ ნაძირლებს იმის სურვილი, რომ ძალაუფლებასთან იყვნენ აფილირებული? ამათ ჯერ ერთი ცოდვა ის არის, რომ ამათ უყვართ ვერცხლი, იუდას ვერცხლი. მეორე ცოდვა ის არის, რომ ამათ უყვართ ესენი არიან ხელისუფლების მოყვარული. და ხელისუფლების მოყვარეობა ყოველთვის იყო ჩემო კარგებო რელიგიურად და ქრისტიანულად და მართლმადიდებლურად ცოდვა. არ შეიძლება ადამიანი იყოს ხელისუფლების მოყვარე. შენ უნდა გიყვარდეს შენი სახელმწიფო და უნდა გინდოდეს შენი ხელისუფალის წარმატება, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივად იაზრონოს. იმანა უნდა ლოცულობდი ამაზე, მაგრამ შენ ხელისუფლების იმითი არ უნდა იყოს სიმწიფით მოხიბლული და არ უნდა გინდოდეს მართვა შენი პირადი ინტერესების სასარგებლოდ და სასიამოვნოდ. აი აქ არის სხვაობა, აქ არის სახელმწიფოებრივ აზროვნებასა და პრივატულ აზროვნებას შორის ლაპარაკი. ეს არის, რა ქვია, ერთი ინდუელი ანტიკური დროის ის იყო ფილოსოფოსი ჩანაკია პანდიტ და მაგას ეკუთვნის ესეთი სიტყვები, რომ ვერც ერთ ხელისუფალსო ვერ უშველის ყველაზე ძლიერი არმია თუ ხელისუფალიო საკუთარი ცოდვების მონა არისო. რომელი ერთი არ არის საკუთარი ცოდვების მონა, იზორი არ არის საკუთარი ცოდვების მონა, უშიშროების მინისტრად მჯდომი ნაძირალა არ არის ის თავისი ცოდვების მონა, ღარიბაშვილი არ არის თავისი ცოდვების მონა თუ რომელი არ არის თავისი ცოდვების მონა, რომელი ერთი ჩამოგითვალოთ.
საკუთარი შვილი ისე გაასეირნა ჰამბურგამდე, იმითი ჩარტელური რეისით პენსიონერ მამას დააბრალა მილიონერობა. ეს არ არის, აბა ხელისუფლებისთვის ცოდვა რაში მდგომარეობს. პრობლემა არსი რაში მდგომარეობს, პრობლემის არის. იქ ფაქტია თვითონ მძიმე დღევანდელი პოლიტიკური ვითარების, იმიტომ რომ რა ხდება, იცით, დღეს საქართველოში არის პრობლემა უახლოეს მომავალში არჩევნების ლეგიტიმაციის. და ეს პრობლემა იქნება და იარსებებს, იმიტომ რომ საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ყველასთან აიყროლა სიტუაცია, ყველასთან. იმიტომ რომ ამათმა რო იკადრეს, წარმოუდგენელია ამათ კონდეს სახელმწიფოებრივი აზროვნება. ახლა რა არის, იცით, მე არ უყურებ აქ ბოდიშვიხტი რა, არ შემიძლია კომენტარები ვიკითხო. მაგრამ თუ რომელიღაცა იქნება ესეთი მნიშვნელოვანი კომენტარი, კი შეიძლება 1000-ს პასუხი გავცე. მე მინდა რომ ამავდროულად გაცნობოთ ერთი პატარა ინფორმაცია, იმიტომ რომ გადაწყვეტილი არის ეს, რომ ქართული ოცნება რეალურად მისი ეგრეთ წოდებული რეიტინგი დღეს 11%-ის მეტი არ არის რა საზოგადოებაში. ეს კარგად იციან, მოხსენებულიაც აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისინი პირდაპირ მიდიან ხელისუფლების დაკარგვაზე, ეს გათავისებულიც აქვს, ეს ნორმალურიც არის, მაგრამ არა ქართული ოცნებისთვის. ეხლა რა მინდა იცი რომ თქვა ჩემო კარგებო, მინდა მე შემდეგ რაღაცაზე გელაპარაკოთ. ამის გამო ყავდათ უშიშროების მინისტრი გაგზავნილი ამერიკაში, ეს ერთადერთი პირია, რომელსაც არ აქვს სანქცია არ ადევს, იმიტომ რომ შუამავლად იყო და მან უთხრა რომ იცი რა, მოდი რა, ჩვენ შევთანხმდეთ ამაზე, არ მოეხმაროთ თქვენ ოპოზიციურ ძალებს, მე მომწონს ნაცმოძრაობა, არ მომწონს, როგორ უნდა მომწონდეს კრიმინალების მთელი ცხოვრება მაგათ ვებრძვიან. რეალურად გელაპარაკებით ფაქტს როგორიც არის და მე შებაზებები თქვენ თვითონ გააკეთეთ. არ მიეხმაროთ იმათ თქვენ ხელისუფლების დაკავებაში, არ მოახდინოთ ჩვენს ქვეყანაში ესეთი დესტრუქციები და მზადა ვართ ჩვენ შევცვალოთ პრემიერ-მინისტრი, თუნდაც მე მოვიდე თქვენ თუ გაწყობთ და ვიქნებით თქვენი ინტერესების გამტარი, ოღონდ ეს არ გააკეთოთ ამ წინასაარჩევნოდ. არ მიიღეს ამერიკელებმა მათი წინადადება, იმიტომ რომ ახლა რეალურად გეუბნებით რა, ერთი ტიპი ბაიდენი არ წყვეტს ამერიკის საგარეო პოლიტიკას. ეს არის კლასით მართული სახელმწიფო, კი, პრეზიდენტს აქვს თავისი ინსტიტუციონალური შეხედულებები, ძალაუფლება და არსი და მიმართულების უნდა არის, მაგრამ ის მარტო რო წყვეტდეს აკეთოს ყველაფერი ამერიკის სახელით, ასე იქ არ ხდება. ამიტომ არის ის დემოკრატია. დემოკრატია ეს შენთვის არის თუ არა ამერიკული დემოკრატია, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ მის ქვეყანაში ეს პარიტეტი დაცული აქვს რა. ამიტომ ქართულ ოცნებას იქ აღარ დარჩა შანსი თამაშის. ეს არ არის მისი მოედანი, სადაც ითამაშებს. ეს რეალობაა, მეტი არაფერი. და ღარიბაშვილს რეალურად უთხრეს იმის, რომ რუსეთის ფედერაციის მიმართულებით უნდა ქონოდათ მათ აგრესიული პოლიტიკა. ეგრეთ წოდებულმა ქალბატონმა ელჩმა უთხრა, რომ ეს ახლა ნარატივი კი არ არის, ესა ფაქტი, შემდგარი ფაქტი. და უნდა ილაპარაკონ წესით ამაზე, კონცეფტმა, მაგრამ კონცეფტ ტრაგი არ აქვს მაგის რომ ილაპარაკონ რა. იყო მათ შორის ეს დიალოგი, რომ აბა თქვენც მიეხმარეთ, თქვენც დაარტყით, თქვენც გაქვთ შანსი ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნების, აი ესეთი პროვოკაციული ის იყო, რა ქვია, თემა შემოგდებული. სააკაშვილი ყოფილიყო ამას უკვე გააკეთებდა და გააკეთა კიდევაც და ამას შეეწირა საქართველოს დამატებითი ოკუპაცია მოხდა და ამას შეეწირა უდანაშაულო ადამიანები. ახლა რა არის, იცით, მე იმას არ ვამბობ. 100 წელი მე 2008 წლის ომის მონაწილე ვარ და იმას არ ვიკადრებ, რომ როგორ ეს არ უნდა გააკეთოს ქართულმა კაცმა, მაგრამ ხო უნდა გქონდეს გეგმა, სტრატეგია, ხო უნდა გქონდეს თავში შენი არსებობის, აბა ის ხო არ არის სტრატეგია, ამხელა ერთ დღეში დაზრუნდე კაცო. ეს არც სააკაშვილის საკუთრებაა, არც ივანიშვილის და არც კიდე ხაზარაძის, ხო? ეს ქართველი არის ქართველი ერი და არის მისი ყოფა ჩვენ გეოპოლიტიკურ ზეგანზე უფლის ნება. და ასე რო არ ყოფილიყო არ იქნებოდა. და ამდენ დარტყმას ვერ გაუძლებდით, ვერც ირანელებიდან, ვერც ოსმალებიდან, ვერც თურქებიდან და ასე შემდეგ. ხო და ამას ხო უნდა ფიქრი. ხო და რაც არ უნდა სულ მდგომარეობაში იყოს რუსეთი, გულახდილად გეუბნებით ამას, ხო? აი არ ვიცი ახლა ნახეთ, არ ნახეთ, მე სამხედრო ვარ, ამას ვაკვირდები რა. უკრაინაზე გაშვებული 2 ბალისტიკური რაკეტა ნახე, რომლებიც შემთხვევით გადაიღო მეთევზეება.
თქვენ აი ვინც ახართ ანტაგონისტურად განწყობილი იმის მიმართ, რომ პოლიტიკა არ უნდა იყოს ფრთხილი და სახელმწიფოებრივი მე კოცების პოლიტიკას არ უძახი სახელმწიფოებრივი პოლიტიკას ცნობისთვის რა. მე სხვა შეხედულებები მაქვს საერთოდ საქართველოს პოლიტიკაზე კავკაზიის ოქტაგონზე და მაგაზე თუ გაინტერესებთ მე შემდეგ ვიდეოებს ჩავწერ. თუ წარმოგიდგენიათ ის რომ ესეთი ბალისტიკური რაკეტები უფალმა დაგვიფაროს რომ თბილისში გასკდეს მე თქვენ სად იქნებით? დედა თქვენის ტრაქში შეძვრებით მარეული რა. დედა თქვენის ტრაქში შეძვრებით. უკრაინის ტერიტორია რთული სათქმელია, ხალხი ხო ვერ იტანს თუ იტანს ტერიტორია, იმას შეიძლება ვერ იტანდეს ხალხი და იღუპება იქ ხალხი. ხო და ამ ყველაფერს უნდა გააზრება, სტრატეგიულად მიდგომა უნდა ამას. და რეალური ჭეშმარიტი პოლიტიკის შემუშავება უნდა, რომელიც იქნება საზოგადოებრივ აზრზე დაყრდნობილი, არა პროპაგანდაზე, რომელსაც ეგრეთ წოდებული ტელევიზიები ტრიბუნებად ავრცელებენ. არა, ქართველ ერთან უნდა მოხდეს საუბარი, ხელისუფლება უნდა იყოს მისი გამგონი. და ეს იმაში მდგომარეობს, რომ უნდა მოხდეს რეფერენდუმი, რეფერენდუმის წესით უნდა მივიდეს საზოგადოებამდე ჩვენი ქვეყნის ღერძული პოლიტიკა, რაზე უნდა იყოს დაფუძნებული. არა მარტო სოციალური პოლიტიკა, არამედ საგარეო პოლიტიკა. არ შეიძლება ქვეყანა მთავარ კონსტიტუციაში რაღაცეებზე მიმართულებები და ვექტორები ჩაიდოს. იმას უნდა კონდეს ერთი ვექტორი. საქართველოს კონსტიტუცია უნდა ითავისებდეს საკუთარი საზოგადოების წარმატებას და წინსვლას. ესეთი რაღაცა ამდენი მთავრობა შეიცვალა, იქ არ ყოფილა. ვინმე შესთავაზა საზოგადოებას, რომ გავაკეთოთ რეფერენდუმი. და ამ რეფერენდუმში ჩვენ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი. აი როგორც დაიღეთ ბიჭო შვეიცარია, კი რა თქმა უნდა, ეს არის მსოფლიო ერთა და საზოგადოებათა შეთანხმების გარკვეული ოქროს შუალედი შვეიცარია როგორც სახელმწიფო, მაგრამ ხო არის. შენ თუ შენი თავი არ დააფასე, იმისი არ იყოს გარგანტულას და პანტაგრუელის რა, იმაში ერთი კარგი ფრაზა არის, ნათქვამი, რომ ყველა კაცი იმ ადგილსო, რამდენადაც თავს იფასებსო რა. შენ სახელმწიფო ხარ. შენ სახელმწიფო ხარ, როგორც კაცი, როგორც ოჯახი, როგორც ერთეული. საბოლოო ჯამში შენ წარმომადგენელი პირი ხარ, შენი ერის. შენი თავი თუ არ დაიფასე და შენ ეს ყველაფერი, შენი ხალხი და შენი ერი თუ ათამაშე, როგორც კოცები ათამაშებენ, დღეს აქეთ მინდა, ხვალ იქეთ მინდა, ზიგი იქით მინდა, მასზე უფრო ეროვნული ვარ ვიდრე ოდესმე. ესე არ გამოვა რა. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში საჭირო იყო საზოგადოებასთან ამ აქტის შექმნა, რასაც ქვია ნეიტრალიტეტის აქტი რა. ნეიტრალიტეტის აქტი, მაგრამ ეს ნეიტრალიტეტის აქტი უნდა დამუშავებული იყო მეცნიერების მიერ, გეოპოლიტიკოსების მიერ და რეალური ადამიანების მიერ. იქ ჩვეულებრივი ადამიანის ადგილი უნდა ყოფილიყო, რომ მისი აზრი გამოეთქვა და უნდა დამორჩილებულიყო ეს კანონი საერთაშორისო საზოგადო განხილვებს. და ისეთ საზოგადო განხილვებს კი არა, სადაც ანადოლიძის არასამთავრობო ორგანიზაცია 2 საათი იკივლებდა და უბრალო ადამიანს ერთ სიტყვას არ მისცემდნენ, არა. რეალურ საზოგადოებაში ამის გარჩევები უნდა დაწყებულიყო და როდესაც ხდება გარჩევა ნებისმიერი თემის საზოგადოდ, ხო? იქ ჩანს რაღაცა საკითხის ნაკლოვანი თუ არანაკლოვანი მხარეები. ეს არის აუცილებელი ვალდებულება. არა, ჩვენ გადავწყვიტეთ რაღაცაში ყოფნა, არ ვიცით როდის, არ ვიცით რატომ, არ ვიცით რის გამო, არ ვიცით რა ღირებულებებია, კი, ვცნობთ ევროპული ღირებულებები. ევროპული ღირებულება. ვინ იცის ახლა ევროპული ღირებულება, ჩემზე უკეთესად, რომ მელია მიცის, გვარამია მიცის, თუ რომელმა იცის, ბიძინა ივანიშვილის ხელის ბიჭებმა იცის. მე ვცხოვრობ აქ და მაგენი არიან განავალი, აგერ პარიჟი განავალები. და მე ვცხოვრობ აქ რა ამ ქვეყანაში. და ზუსტად ვიცი რას ნიშნავს ევროპული ღირებულება, თანასწორობა, საზოგადოების სიძლიერე, ურთიერთგაგება და მე ესეთი რაღაცა თუ გვინდოდა, როგორ რა შესაძლებლობებით, რა იმუნიტეტით. ერთმანეთს ვკლავთ, ჭამთ, ერთმანეთის მიმართ ემპათია არ გაგვაჩინია, ნდობა საზოგადოებაში ნულოვანი, 10,000 ლარი პარლამენტარს და 200 ლარი პენსიონერს. და ეს რა ღირებულებაში ჯდება. ძალიან მარტივად გეუბნებით. გამსახურდიას ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ფაქტი ასეთია რა, ვინც საქართველოს მოუტანა სახელმწიფოებრივი თავისუფლება. შეიძლება არა დამოუკიდებლობა იმ გაგებით, დამოუკიდებელი რო იყო
ამისთვის საჭიროა ეკონომიკური შესაძლებლობები, მაგრამ თავისუფლება ხო ნამდვილად მოუტანა და იბრძოდა ეს კაცი დამოუკიდებლობისთვის. მანამდე სანამ არ მოკლეს, ხო, რო უთხრეს რომ რაღაცა ხელფასი უნდა გქონდეს, შენ უნდა დაინიშნო, არ შეიძლება სახელმწიფო მეთაური ხო, რა თქმა უნდა, ხელფასია. როგორ შეიძლება ჯერ ჩემზე იყოს ლაბარაკი, აგერ როცა უბრალო კაცის არ განსაზღვრულაო, ასე უთხრა. და ესენი დასაკეთებენ. ერთმანეთს ართმევენ ხელს, მოსისხლენ მტრები რიგდებიან, როდესაც ფულის სუნი ტრიალებს ქვეყანაში. კითხვის ბარეორი ფულს სუნი არ ადის და მჯერა. ნამდვილად არ ადის ფულს სუნი, ამათთვის ადის. ამათ ვისაც ნეხვის სუნი ადით, ამათთან მიმართებაში ფულს სული ადის. ზუსტად ასე არის ეს ამბავი. ზუსტად ასე არის ეს ამბავი რა. და არ ვიცი, გადაწყვეტეთ თქვენ თვითონ შეხედეთ, არ არის ეს ახალი ამბავი, რომ ფულს სუნი არ ადის. რეალობაში ხაზარაძეს რაც ფული აქვს ნაშოვი, იმას რომ სუნი ადიოდეს, მე ეჭვება რომ რომელიმე საცავი ისეთ აყროლებულ მომწამლავ ტოქსიკურ გარემოს აიტანდა. არ ადის არც ივანიშვილის ფულს არ ადის სუნი და არც ხაზარაძის ნაშოვნ ფულს არ ადის სუნი ბატონებო. ეს არის რეალია. თქვენ ამ რეალიას ან იღებთ, ან არ იღებთ ამ რეალიას. ეგ უკვე თქვენი გადასაწყვეტი არის რა, როგორ და რანაირად. უშიშროების მინისტრის ვიზიტი ამერიკაში ჩავარდა ყველანაირი შედეგის გარეშე და ასეც უნდა მომხდარიყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუ დღეს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპა ცნობს ქართული ოცნების ხელისუფლებას, ეს ნიშნავს ერთხელ და სამუდამოდ გამიჯვნას და დასრულებას აი ამ აქტორებთან თავიანთი ღირებულებების. რატო? ძალიან მარტივი პრინციპია. ძალაც რო უნდოდეთ ამათ ქართული ოცნება გაუჭირდებათ მისი აღიარება, იმიტომ ტირანი არიან რა. აიგა, ივანიშვილი არის ტირანი, ჩვეულებრივი ტირანი. იმ შემთხვევაში თუ ევროპა და ამერიკა ცნობს, რომ ნამდვილად გაყავდა საქართველოში არჩევნები და ასეც იქნება, საქართველო გახდება ჩვეულებრივი კავკასიური ჩრდილო კორეა რა. ხო, აი ესეთი მოვლენები არის შემოკარგებო და ნამდვილად არ მიკვირს ახლა მე აქ თუ ვიღაცა ეს რა ქვია ხაზარაძესთან გაერთიანდება, ხაზარაძესთან ნახავს საერთოს და ასე შემდეგ. ახლა ძალიან მარტივად მინდა შევეხო ერთ პატარა მონაკვეთს, ეს არის ივანიშვილის ეგრეთ წოდებული ტერაქტი ივანიშვილზე. ტერაქტის ამბავი ივანიშვილს ეგონა რომ მარადიულად შეეძლო, ესე იყოს, ყველა შეუძლია დაეუმუქროს, ყველა შეუძლია თავზე დაესხას, ყველა შეუძლია წიხლი გამოკრას. გაიხარეთ, ვინც აზიარებს, ჩემ გვერდს ვინც იწონებს, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მაგას. ივანიშვილზე, როგორც არასასურველ პირზე და არასახელმწიფოებრივ მოღვაწეზე და ასე შემდეგ რა. მე არ გამოვიცხავ იმას, რომ ესეთი ფაქტი მის წინააღმდეგ ფიზიკური მოშორებისა ნამდვილად დადგა დღის წესრიგში და რატო? გეტყვით ძალიან მარტივად რა. ივანიშვილს კი არა, ტრამპს ესროლეს და კეისარს დაარტყეს სურგში დანა. ჩვეულებრივი მომენტია ეს რა, როდესაც პოლიტიკაში გადაბერდები და ხარ ტირანი, რომის იმპერატორები, სულ სამი კაცი იყო, ვინც ან თავის ნებით წავიდა, ან დატოვა ძალაუფლება და ასე შემდეგ. დანარჩენს ან კლავდნენ, ან წამლავდნენ, ან ასე შემდეგ ასრულებდნენ თავის სიცოცხლეს, მათ შორის ძალიან ცოტა თუ ბრძოლებში კვდებოდა. ესაც ანალოგიური სიტუაცია ივანიშვილს გონია, რომ მუდმივად იქნება თანამდებობაზე, მუდმივად შეიძლება მართოს 12 წელი, 14 წელი, 25 წელი, აი ესეთ რაღაცებს აჟღერებს. ხო და დაიწყო ეს ყველაფერი, დაიწყო სად ნახეს ეს ადამიანები, ნახეს აფილირებულ ძალებთან, მიხეილ სააკაშვილის ტიპებთან, რომლებსაც საქართველოში ბევრს იმდენი სიბინძური გაკეთებული, უბრალოდ დაედგომებოდა და ნახა აგერ შირმა და ვითომ უკრაინის თავისუფლებისთვის იბრძვის. კი არა, უკრაინის თავისუფლებისთვის კი არ იბრძვის, მისი ჯიბისთვის იბრძვის და თავის გატანა უნდა და გამორჩენა უნდა სიტუაციიდან. აი ესეთ ადამიანებში არ გამოვრიცხავ იმ თემას, რომ დამუშავდა ეს თემა ივანიშვილის ლიკვიდაციის. ნამდვილად გითხრათ, საქართველოსთვის ივანიშვილის ყოფა არ ყოფნა, ეს ბევრს არაფერს არ წყვეტს ნამდვილად.
მაგრამ ეს ქაოსური მოვლენები და საზოგადოების ჩაძირვა ამ ხელა უბედურებაში ნამდვილად შეიძლება წარმოადგენდეს ჩვენთვის პრობლემას, რომ აი ესეთი ფორმით ეს ყველაფერი მოხდეს. თუმცა არის მეორე ვარიანტი, როგორ მიიღო ეს ივანიშვილმა. ივანიშვილის პირველად ცხოვრებაში გაუჩნდა შიში. იმიტომ რომ თქვენ ახლა შეიძლება ბევრს გახსოვთ, ბევრს არ გახსოვთ 2012 წელს, როდესაც სააკაშვილის რეჟიმი მიდიოდა, სააკაშვილი მზად იყო იმისთვის, რომ ივანიშვილი ფიზიკურად მოეწყო და მოეკრა. და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დღეს რომ ამერიკას უძახიან შენ გვიკეთებო გადატრიალებოსო და შენ გინდაო ივანიშვილის მოკლა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გამოგზავნა თავისი სპეციალური დაცვის სამსახური და ისინი იცავდა ბიძინა ივანიშვილს. ეს არის რეალობა. და დღეს რა ხდება იმ ამერიკის შეერთებულ შტატებს აბრალებს ივანიშვილი, რომ შენ გამომიგზავნე მე შეკვეთილი მკვლელები. ეს არის რეალობა. ხო და ახლა არ ვიცი, გულახდილად გეტყვით, ფაქტი ერთია რა. მიუღებელია ამ ხალხისთვის ივანიშვილი, ქართველი კაცისთვისაც მიუღებელია ივანიშვილი, მისაღები არის ისეთი მოდელის მმართველობისთვის, როგორც არის ჩრდილო კორეა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც არის ჩინეთი, როგორც არის რუსეთი. აი ესეთი სახელმწიფოებისთვის ბიძინა ივანიშვილი სრულიად მისაღებია. ამასთან ახლა უყურებდი ანალიზს, როცა ვახდენ, უყურებ რა. რუსეთის ერთ-ერთმა სენატორმა განაცხადა, რომ თუ საქართველოს ხელისუფლებას დასჭირდებაო, თანადგომაო, ჩვენ დავეხმარებით, როგორც დავეხმარეთ ასადის რეჟიმს. იცით რა არის? მე არ მინდა გაეროს მონაცემებით და გაეროს წესდებით უცხო ძალების მიერ ნებისმიერ ქვეყანაში მთავრობის დამხობა არის სისხლის სამართლის დანაშაული. დაკრძალულია ეს. ეს არის ერთა მიერ შეთანხმებული დოქტრინა და აქტი, რისი გადაბიჯების უფლებაც არავის არ აქვს და რუსეთი ყოველთვის გამოდის ამ პოსტულატიდან, რომ იყოს საერთაშორისო სამართლის მიმართულებით რაღაცა დონის სიმართლეში. ეხლა როგორი სიმართლეა ამ სახელმწიფოს თუნდაც ჩვენ ქვეყანასთან მიმართებაში, მაგი ნებისმიერმა თქვენგანმა იცის, მაგრამ სავაჭროდ რო დადგება საკითხი, ის გეოპოლიტიკური ქვეყანაა და ეგრე უბნება ამერიკას. მაშინ შენ თუ აკეთებ, მე თუ აკეთებდი ამას, შენ ერარქში ავღანეთში უარეს აკეთებდი. თუმცა ჩვენზე არ არის ლაპარაკი, ჩვენთან ვინმე სიმართლე გაარჩიოს რა. ჩვენთან რო ვინმე სიმართლე გაარჩიოს, მინიმუმ კავკასიაში რაღაცას უნდა წარმოვადგინდეთ შეერაღებული ძალებით და ყველაზე სუსტი ქვეყანა. ისე გაიბალახებს აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი ჩვენს ტერიტორიაზე, ჩვენ შეერაღებული ძალები არც არასდროს არაფერს არ შეეკითხება. ამიტომ ყოველთვის გადავხედოთ ამ რეალიას, როდესაც გეოპოლიტიკაზე ვლაპარაკობთ რა. ეხლა რა მინდა თქვა აი ამ საკითხთან მიმართებაში ივანიშვილს გაუჩნდა შიში, ივანიშვილს აქ ისტერიული შიში, იმისი რომ ვიღაცამ არ მივიდეს და დედა არ უტიროს. მივლიან. არ არსებობს. არ არის ბიძინა ივანიშვილი არც კეისარზე მაგარი კაცი, არც ტრამპზე მაგარი კაცი. და არც ბევრ სხვაზე, მაგალითად, ვისთვისაც მოუწვიათ ესეთი უბედურებები. მოგესალმებით, ჩემო კარგებო, ყველას მივესალმები და მინდა გთხოვოთ ყველას, რომ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, ვინც უყურებს, რომ მოიწონოს, გააზიაროს ეს გვერდი და გამოხატოს მხარდაჭერა ამ კუთხით, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანია, ვინც უყურებს, ახლა იყოს ეგრეთ წოდებულ სინთეზში და კავშირში ამ არხთან, იმიტომ ალგორითმი ასე აქტიურდება. და ეს ჩემთვის ცნობილია, რომ ამ კუთხით, თქვათ, შეგვიძლია ჩვენ ბევრ ადამიანს გავაგებიოთ სწორი ხედვა, რაც შეიძლება იყოს. საქართველოში ამას ვერ ილაპარაკებ, ეს რო ილაპარაკო საქართველოში, მე ვიცი გამომიცდია ეს ყველაფერი როგორც ხდება და რანაირად. სახელმწიფოებრივი აზროვნება არ ნიშნავს იმას, რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი იყო. კიდევ ვლაპარაკობ ამას, სანამდე ბიძინა ივანიშვილი შიშებს დაუბრუნდებოდა რა. სახელმწიფოებრივი აზროვნება ნიშნავს იმას, რომ ზუსტად იცოდე და განსაზღვრე წესიერ ქვეყანაში, აი მაგალითად საფრანგეთში რა, ბავშვებს დაწყებული სკოლის ასაკიდან დამთავრებული აი სავალდებულო განათლება სადაც უნდა მიიღოს. იქეთ ახლა მისი ნება, ის წავა იმუშავებს მე თუ რაღაცა, მაგრამ არსებობს ზღვარი, ხო? აი ეს ზღვარი გემს რო აქვს წითელი ზღვარი, რომ იმის იქეთ თუ ჩავიდა, ჩაიძირება რა. არსებობს სტანდარტი განვითარებულ სახელმწიფოში, რომ მისი მოქალაქე უნდა იყოს იმ დონის განათლების შესაბამისი.
უნდა იცოდეს წერა, უნდა იცოდეს კითხვა, უნდა იცოდეს ელემენტარული ფიზიკა, ელემენტარული მათემატიკა, ელემენტარული გეოპოლიტიკა ასე შემდეგ. და სისტემური მოწყობა სახელმწიფოსი. რა როგორ რაზე არისთვის არის დამოკიდებული რა? ნებისმიერი ძლიერი სახელმწიფო და ნებისმიერი ძლიერი სახელმწიფოს განათლების სამინისტრო ამაზე აგებს პასუხს საბრძოლო ალგორითმით. ჩემოკარგებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. ხო და როდესაც ასეთ თემებზე მიდის ლაპარაკი, მოქალაქე, რომელიც 18 წლის ხდება და პასპორტს იღებს, მას უკვე აქვს ჩამოყალიბებული ხედვა მიუხედავად იმისა, ის როგორი მოქალაქე არის და რას აპირებს ცხოვრებაში რომ გააკეთოს, თუ რაზე უნდა გააკეთოს არჩევანი. თუ რა ასპექტები უნდა კონდეს პოლიტიკოს, რომელიც მას თავაზობს მომსახურებას მომავალი 4 წლის განმავლობაში, როგორც დაქირავებულის, აი ამის გააზრების და ანალიზის უნარი უნდა კონდეს, მიყავთ ამ დონეზე მოქალაქე. საქართველოში ვინ მიყავთ მაგ დონეზე? ვინც ჩვენი ახალგაზრდობა იყო, ვინც ჩვენი ძირითადად შეგნებული ნაწილია, გაყრილია უცხოეთში, იზრდებიან უცხოეთში, მოკლებული საქართველოს, უამრავ შემთხვევაში დანგრეული ოჯახები, ცოლები წასული იტალიაში, გერმანიაში, სხვადასხვა ქვეყნებში სამუშაოდ და ეს არის ევროპული სტანდარტი, ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში არსებობს სახელმწიფო ბალანსი იმისი, რომ ოჯახმა იცხოვროს ურთიერთთანხმობაში და თანაფარდობაში, რომ მოხდეს სინთეზი, რომ მოხდეს ამ ოჯახში, ამ სახელმწიფოს ღირებულებების და ფასეულობების გაძლიერება და ჩვენთან რა ხდება? სად არის? ოჯახში სახელმწიფოს ფასეულობები კი არა, ოჯახში ოჯახის ფასეულობები აღარ არის. იმიტომ რომ ოჯახები არის ფუტუროგრაფიად შექმნილი. და აი ეს ქალბატონები, რომლებმაც უნდა გაზარდონ ბავშვები, რომლებმაც უნდა ბევრი სიყვარული ანახონ მამაკაცებს, წამიდიან იტალიაში და იკარგებიან იმის გულისთვის, რომ სახელმწიფოში პოლიტიკა არ არსებობს სოციალური. აი ამის თქმა მინდა მე და გამოვა ის გამოყლევებული ელისაშვილი და იმას დამიწყებს პატრიოტიზმზე დამიწყებს ლაპარაკს და ვინ როგორია და სახელმწიფოებრივი აზროვნება. სახელმწიფოებრივი აზროვნება რას ნიშნავს იცი? მე მომწონს თუ არ მომწონს ვიღაცა გამოსწირებული კაცარავა, მე რო ყოფილიყავი მაგალითად პროკურორი, მაგკაც სამჯერ დავიჭერდი, იგულახდილად გეუბნებით რა. დავიჭერდი, იმიტომ რომ ეს ტიპი მუშაობს სახელმწიფოს ძირგამომთხელ საქმიანობაზე, მაგრამ როგორი არასწორი ადამიანი უნდა ვიყო, რომ თქვა რომ რაც კაცარავას გაუკეთეს. რომ ეს ნორმალურია და სახელმწიფოებრივი. თუ კაცი დასაჭერია და არის კაცარავა დასაჭერი, იყო ყოველ შემთხვევაში აქამდე რა. მივიდოდი იმას და ყველანაირი ცემატყეპის გარეშე მოვკიდებდი ხერს, წაუყენებდი ფრას ძირგამომთხელ საქმიანობაში და ჩავსვამდი იქ მუხლის შესაბამისად საპრობლემო სადაც საჭირო იყო და არა მივიდოდი და ტანკით გადაუვლიდი სახეზე. როგორ შეიძლება ადამიანს კაცარავა კი არა ვინც იყოს ასე გაუსწორდი და მე ცინიზმი რა არის იცით? ცინიზმი რა არის იცი? როცა ადამიანს აი ესე ფიზიკურად გაუსწორდები და კიდე იქეთ დაადებ ჯარიმას. შენ თუ ვინმე არ მოგწონს, უნდა გქონდეს ამისთვის ერთი მიზეზი. სახელმწიფოში მყოფ პირზე ვლაპარაკობ რა. ეს უნდა იყოს სახელმწიფოებრივი მიზეზი, მისი ქმედებების და საქციელების ანტაგონიზმი სახელმწიფოებრივ კანონთან და არა შენთან პირადად. შენ სახელმწიფოში როცა წარმოადგენს სახელმწიფოებრივ მოხელეს, შენ შეიძლება ბევრმა გაგიმოს, ბევრმა გლანძღოს. ბევრისთვის მიუღებელი იყო, მაგრამ შენ ეს იმის უფლებას არ გაძლევს, რომ ვიღაცას ადგე და კაცარავასნაირად სახეზე ტანკით გადაუვარო. მონახო ამისთვის მომენტი და ისარგებლო და სახელმწიფოს ძალა, რომელიც ექსკლუზიური ძალაა და სახელმწიფოს აქვს ნამდვილად ძალის ექსკლუზიური გამოყენების უფლება, გამოიყენო შენი პირადი ინტერესებით. აი ეს დაუშვებელი. ესაა კრიმინალი. ესაა სისხლის სამართლის დანაშაული. და როდესაც სახელმწიფო არ მუშაობს, სახელმწიფო პოლიტიკა, ძალოვანი უწყებების ემორჩილება არა კონსტიტუციას, არამედ ცალკეული პირების ინტერესს უკვე სისტემები და მართვის ორგანოები და ელემენტები, ძალოვანი უწყებები, პოლიცია, უშიშროება, ჯარი, არმია, ქვედანაყოფები ხდება პოლიტიზირებული. და პოლიტიზირებული საზოგადოება არ ემსახურება კონსტიტუციას და სახელმწიფოს, ის ემსახურება კონკრეტულ იდეას. ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს. ეგ არის ადამიანი იდეის მიღმა არის და წმინდანად გახდილი. და ეგ არის ზუსტად პრობლემა. რო ვიძახით ელისაშვილმა ხელი ჩამოართვა ხაზარაძეს,
მარტო ეს რო იყოს პრობლემა მათი ხელის ჩამორთმევა ვინო ხერი. უბრალოდ ალტერნატივა არ იქმნება იმისი, აი იქროზის წმინდანი ბიძინა ის არ გვაძლევს ჩვენ ქართველებს იმის უფლებას შევქმნათ ალტერნატივა ახალგაზრდების, შევქმნათ გულანთებული მოქალაქეების ალტერნატივა, რომ საზოგადოებამ დაინახოს სხვაობა ვიღაცასა და ვიღაცას შორის. არა, შენ ამის უფლებას არ გაძლევს ის, იმიტომ რომ იმას ჭირდება ჭუჭყიანი ელისაშვილი, იმას ჭირდება ჭუჭყიანი ხაზარაძე, იმას ჭირდება ჭუჭყიანი ანადოლიძე, მე რა რომ ბოზია ჭირდება, იმას ჭირდება ღირსებადაკარგული უსუფაშვილი, მე რა რომ ვიღაცა შეუძლია თავზე დაამხოს მის წორს, მის შვილს, მის ოჯახს. ისეთი კაცი ჭირდება ზუსტად ბიძინა ივანიშვილის, უსუფაშვილის ნაირი საკუთარ შვილებს რო ქვეყნის სიყვარულს არ ასწავლის. აი ესეთი ტიპები ჭირდება, იმიტომ რომ ამათ ფონზე საკუთარი თეთრთავაურა გუნტანგები უფრო კაი ტიპები ჭირს. იმიტომ რომ თურმე დედის და სამშობლოს სიყვარულს ასწავლის ბერა ივანიშვილს ბიძინა ივანიშვილი და რა კაია ბიძინა ივანიშვილი და უგრად ტაში. ჩვეულებრივი კიმ ჩენილისეული პოლიტიკური მმართველია, არანაირად განსხვავებული, არაფერს არ ვამბობ მის რაღაცა კომიკურ პროფესორობაზე თუ ეს ხარისხები რო აქვს დაცული მაღალ ფარდოვანი კიდე და ასე შემდეგ. მე რაღაცას ვიტყვი და გავიმეორებ, მე ამას ბევრჯერ ვიმეორებ, მე ახალც გავიმეორებ ამას. ცნობილ ფრანგ პუბლიცისტს ეკუთვნის ესეთი სიტყვები, სადაც უსამართლობა არის, იქ არ არის სამშობლისას, იქ არის ნაგვის ბუნკერი. და დღეს საქართველოში ნამდვილად არის ნაგვის ბუნკერი. არ არის ეს ის განცდა, რომ ადამიანმა თქვა, რომ მიწა კი, ტერიტორია კი, მაგრამ პოლიტიკური დაჯგუფება, ქართული ოცნება და ხელისუფლება ის არ არის ჩემი სამშობლო. და ეს მავანი სამწუხაროდ რა, განიხილავს ამ თემას, იცით როგორ? შენ ქართულ ოცნებას აგინებ, ანუ საქართველოს აგინებ, გაყავით რა, ორი თემა ერთმანეთისგან, რაც განსხვავდება ძალიან. პირველი და აუცილებელი, რომ ქართული ოცნება საქართველო არ არის. არც ნაციონალური მოძრაობა საქართველო, არც ნებისმიერი პარტია არ არის საქართველო. საქართველო არის ხალხი, ქართული ხალხი და ქართული ინტერესები. თქვენ გინახიათ ამ უახლოეს მომენტში ვინმეს დაეძრა საკითხი და ელაპარაკა იმაზე, რომ ჩვენი ერის ინტერესები არის აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობა. გაოცებული დავრჩი. ოსებთან რაღაცა შეხვედრაში გააკეთეს შეხვედრის გულისთვის. აი, გაოცებული დავრჩი. სამხედრო პოლიციაში ერთი გამოყლებებული ტიპი იყო, ამათი ხელის ბიჭები რა. დღეს ბიჭო, იქ არ დავინახე იმ შეხვედრებში, ახლა უშიშროებაში გადასულა და იქ ააგრძელა მის საქმიანობა. და ეს იმგენზე არ მოდიან და ეს იმგენზე არ გვეთანხმებიან და იმათმა მოგთხოვეს აქ პოსტი გავაუქმოთ რაღაცა ესეთი აი როგორც უთავმოყვარეო არაფრის მომცემი დიალოგები რა გულახდილად გეუბნებათ რა გული მტკივა რა მნიშვნელობა აქვს შენ ამერიკასთან ევროპასთან გააკეთებ ეგრეთ წოდებულ ფარს თუ გააკეთებ ემასთან აქვია. აგერა ოსებთან და აფხაზებთან. პრობლემის გადაწყვეტა გინდა? რეალურად გინდა ეს პრობლემა? მიუბრუნდი შენ ხალხს დაელაპარაკე, გულანთებული რო იყო, დაუძახე რეფერენდუმს, თუ შესაძლებელია კანონის შეცვალე, კანონის ძალით იმოქმედე შენი საზოგადოების სრული ლეგიტიმაციით და არა ვიღაცის დავალებით. და მე რეალდი ბიძია ამ ლეგიტიმაციის მოპოვების შემდეგ და მიადექი ეგერ რუსეთის ფედერაციას და იმას მოთხოვე პასუხი. აი მე რო ამას გავაკეთებ, აი შენ ხელში დაჭერილი ტიპები ესენი ორნი. რა ვითარებაში გეყოლება ჩემთან მიმართებაში. ეს არის პოლიტიკა. პოლიტიკა რო არ არსებობდეს და რო არ იყოს ეს ხელოვნება არ იქნებოდა. პოლიტიკა არის ხელოვნება. პოლიტიკას აკეთებენ, როგორც ჩვეულებრივ სკამს აკეთებენ. თუ ნიჭიერი ხარ, გააკეთებ კი იმისგან ხელოვნების ნიმუშს და თუ აღარ დებილი ხარ, მაგალითად იმისგან ვერაფერს ვერ გააკეთებ. მაგალითად ივანიშვილის და მისი
დამაგვარი აბეზიანები ამისგან იმერის კაფსული გააკეთებენ სამფეხარო და ზევით. ეს არის რეალობა. არ ვიცი, ყველას თავის შეხედულება, ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ამ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ჩვენი მდგომარეობა, ერის მდგომარეობა და განსაკუთრებით ეს არჩევნები არასოდეს არ იყო ლეგიტიმური, რაც ერიოდა ამ ყველაფერში ფედერაცია და იყო აწრელებული მთელი ამბავი. ეს იყო ყოველთვის მტკივნეული. ამიტომ ამას მიაქციეთ ყურადღება ჩვენ გველის მძიმე პოლიტიკური არჩევნები, არეულობა, თანამდებობების ვერ გაყოფა და არ მინდა რომ ეს ყველაფერი მივიდეს სამოქალაქო დაპირისპირებამდე რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრია დაინტერესებული ივანიშვილის ლიკვიდაციით და საქართველოს სამოქალაქო ომით რა. დაუღუპავს ეს სამოქალაქო ომი, მიგვიყვანს ძალიან ცუდ მდგომარეობამდე. და ჩემი სურვილი იქნება რომ ქართველებმა ჩვენი სიფხიზლით არ დაუშვათ ეს უბედურება რა. მნიშვნელოვანია, ძალიან გთხოვთ რომ ფხიზლად იყავით, არ რაყვეთ არავის, არ ჩაგითხრიოთ ამ უბედურებაში, ძალიან მარტივად ხდება. ძალიან როგორც თითიდან გამოწველეს ეგრეთ წოდებული კანონი, რუსული კანონი, არაფერი არ არის რუსული კანონი. იმის უკან რაც დგას ის არის ყოველთვის მთავარი. ეს არის ყველაფერი იმისთვის, რომ ამ თავიანთი ინტერესების დელეგირება მოახდინონ თუ არა სახელმწიფოში, კაცო, სადაც მიღებულია კანონი ძალოვანი უწყებების შესახებ და სადაც უშიშროების სამსახურს აქვს გაწერილი ჩვეულებრივი ალგორითმი, აი მოწინააღმდეგე ძალების ელემენტების დესტრუქციული ჯგუფების, საბოტაჟნიკების ლიკვიდაციის და ასეც უნდა იყოს, ხო? იქ რატო უნდა აცხადებდეს უშიშროების მინისტრის მოადგილე ვიღაცა ბათიაშვილი ნაბიჯვარი გამოყლებებული, რომ ისა საქართველოს უშიშროების სამსახურის მოვალეობა არ არის აგენტების დაჭერა. ამას რო იტყვის ახლა უშიშროების მინისტრის მოადგილე, იქ რომელი კანონის მიღებაზეა ლაპარაკი. რა კანონი რაც არის, ისიც არ სრულდება. ესაა პრობლემა და ესაა უბედურება. ამიტომ არ შეიძლება რა საზოგადოება იყოს გაუნათლებელი, არ იცოდეს საკუთარი უფლებები. და საკუთარი ვალდებულებები საკუთარ სახელმწიფოსთან მიმართებაში. მოქალაქეებს დიდი ძალა აქვთ. ყველას ვერ მოერევიან, ყველას ვერ გადაფარავენ. თუ საზოგადოება არ მიიღებს ჭუჭს და არ აყვება იმაში, ხო? წარმოუდგენელია ნებისმიერმა ძალამ მოახდინოს განგრძობადობა პროვოკაციის. და ამ ყველაფრისთვის უნდა გქონდეს სწორი ინფორმაცია. მე ყველას ვთხოვ, ვინც უყურებს, მოიწონოს ეს ვიდეო არხი და აუცილებლად ჩემი თხოვნა იქნება კიდევ ერთხელ, რომ გააზიაროთ და მიაწოდოთ სხვასაც, ვისთანაც ეს ინფორმაცია არ მიდის. მე დრო სპეციალურად უთმობ ამ საკითხებს და სპეციალურად ვლაპარაკობ იმაზე, რომ არც ერთ ტელევიზიაში, არც ერთ რადიოში, არც ერთ პრესაში დღეს საქართველოში ამ თემაზე საუბარი და დიალოგი არ შედგება. და გამოიწერეთ ჩემი არხი, ჩემი თხოვნა არის ეს, იმიტომ რომ მე სხვა საშუალება არ მაქვს საზოგადოებასთან ურთიერთობის. აი ამის თქმა მინდა. ახლა ადგეს ხაზარაძემ და შეიერთოს რამდენი ელემენტიც უნდა გახარია შეიერთოს, გახარია იმას ინაშვილ შეუყოფს უკანალში თავს, ინაშვილი წმინდა თარხანის ჯიბეში ჩაჯდება, მერე იქ რომელ არ ვიცი მე ახლა ყველას თავის შეხედულება აქვს, ყველას თავისი სიწმინდეები აქვს მაგ საქართველოში ბჭყალებში და მაგრამ როგორ დავიჯერო ბიჭო იმ ხალხის ვისაც ერთლარად აქვს მილიონი ხალხის მილიონების ქონება ნაყიდი ამის დედავად. ამ ვასაძეებს და ეგრეთ წოდებულ ფსევდორაინდებს და ამ ვითომ წმინდა მამებს და ასე შემდეგ. პრივატულად აქვს გახდილი სარწმუნოებას, პრივატულად აქვს გახდილი პოლიტიკაც, პრივატულად აქვს გახდილი საზოგადოება მთლიანი და საქართველო არის ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული სავაჭრო ლავკა. ვინც მეც იშოვის ამ ლავკაზე უფრო წარმატებული, ძლიერი და ზიაღმატებული. ჩემთვის ეს არის ტრაგედია. მე შეიძლება ქვეყანაში ბევრში ვიცხოვრო, მაგრამ სამშობლო მქონდეს ერთი ყოველთვის ვლაპარაკობ ამას. ამას წინათ მოქალაქეობა წაართვეს ქოცებმა საზღვაო ძალების ყოფილ სარდალს გოჩა ვეტრიაკოს. ახლა ამერიკაშია აღიარებული პოლიტიკური დევნილია იმ სახელმწიფოს მიერ. და არ დაევასვათ ქოცებს და წაართვეს მოქალაქეობა, იმიტომ გადაწყვიტა, რომ საქართველოში პოლიტიკური ნაბიჯები გადაედგა და როგორც მოქალაქე შეექმნა პოლიტიკური პარტია და ასე და ეს ეუბნებოდნენ კაცს, რომელიც საზღვაო ძალების დაზვერვის სამსახურის უფროსი იყო, შენ თუ გინდა საქართველოს მოქალაქეო, ქართული ენა უნდა ჩააბარო.
რომელი გულახდილად გეტყვით, რომელი თანამდებობის პირი საქართველოში კობახიძეა, ეს დინარაძეა თუ ვინა, რომელი ფლობს ქართულ ენას. იმ დონეზე, რომ ნებისმიერი პატაკი დაწეროს, მის უფროს მოახსენოს და გააგებიოს, არა. ამათი ენა ერთმანეთში არის სასაუბრო ძალიან ბინძური. ძალიან ბინძური, ჩვენ არაერთხელ დავწმუნდით რა, ამ ხალხის ინტელექტუალური შესაძლებლობებით. რა ვიცი, ახლა ნებისმიერი თქვენგანი იღებს გადაწყვეტილებებს, ნებისმიერ თქვენი შეხედულებები მე არ გაიძულებთ არავის, მაგრამ შეხედეთ რა, ამ რესურსით სად წავალთ. გმადლობთ ყურადღებისთვის, ჩემო კარგებო, გისურვებთ წარმატებას და კიდევ ერთხელ გთხოვთ ყველას, ვინც ხართ ამ იმაში, რა ქვია, თანხმობაში ამ ჩემს ვიდეო ბლოგთან, ჩემი სურვილი იქნება, რომ მოიწონოთ, გააზიაროთ და ურთიერთკავშირში იყოთ ჩემს სოციალურ არხთან. გისურვებთ წარმატებებს და სიმშვიდეს, რაც მთავარია. კარგად ვსანდებოდეთ.